გამონაკლებთ მეცხრე არ ცხრასაძე ნათია ლაზაშვილთან ერთად მოკლედ დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები. ეროვნული ბანკი არ ემსახურება იმას, რასაც უნდა ემსახურებოდეს. ის ემსახურება პირდაპირ მნიშვნელობით შეკვეთებს, ხელისუფლების შეკვეთებს. პროკურატურა და მისი თანამშრომლები არის დასაყრდენი. სააკაშვილის რეჟიმის და უფრო სანდო ხალხია, თავი სანდო ხალხი ინიშნება. აღმაშენებლის გამზირი მწვანე საფარის გარეშე, გარემოს დამცველები მოსალოდნელ ეკოლოგიურ კატასტროფაზე საუბრობენ. ვაშინგტონში სავსე არის ჭადრებით და ცაცხვებით და ჩვენთან ამას რა ვებრძვით. მარჯანიშვილის მოედნიდან გორკის ბაღამდე აბსოლუტურად ყველა ჭადარი მოჭრეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი და ელჩი ორი განცხადება ჩიკაგოს სამიტის წინ. საქართველო მიაღწია მნიშვნელოვან პროგრესს, თუმცა ის ჯერ არ აკმაყოფილებს იმ დონეს, რომელსაც კანდიდატ ქვეყნებს ალიანსი უყენებს. ამ შინაარსის განცხადება სახელმწიფო მდივნის მოადგილემ სენატში გააკეთა. ფილიპ გორდონის გამოსვლას ჯონ ბასის განმარტებები მოხდა, თუმცა არსი ერთი და იგივეა. ჩიკაგოს სამიტზე საქართველო ნატოში მიწვევას არ მიიღებს, მაგრამ ალიანსის კარი მისთვის კვლავ ღიაა. ნატოს წევრები ჩიკაგოს სამიძი ალიანსის გაფართოების შესახებ გადაწყვეტილებას არ მიიღებენ. ეს განცხადება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ფილიპ გორდონმა კონგრესის სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ნატოს წევრები ჩიკაგოს სამიძი ალიანსის გაფართოების თაობაზე გადაწყვეტილებებს არ მიიღებენ, თუმცა ასპირანტ ქვეყნებს გაუგზავნიან ნათელ მესიჯებს გაწევრიანების მიზნების მიღწევაში მხარდაჭერის თაობაზე. გორდონის განცხადებას მოგვიანებით ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ჯონ ბასი ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა. ფილიპმა თქვა, რომ იმის მიუხედავად, რომ მესამეტი ტექნიკურად გაფართოების სამიტი არ იქნება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არც ერთ ახალ წევრს არ დაეგზავნება მოსაწვევი, ჩვენ ვრჩებით გაფართოებაზე ფოკუსირებული და ღია კარის პოლიტიკის მხარდამჭერი, ვიდრე ოდესმე უყოფილვართ. სახელმწიფო მდივნის თანაშემწის განცხადებაში მოულოდნელს და უჩვეულოს ვერაფერს ხედავს ზურაბ აბაშიძე. საქართველოს ყოფილი ელჩი ნატოში მიიჩნევს, რომ საქართველო ბალკანეთის ქვეყნებთან ერთად ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის ერთ-ერთი ყველაზე რეალური კანდიდატია. დადებითი ელემენტი აშკარად ის, რომ საქართველო ფიგურირებს ბალკანეთის სამ ქვეყანასთან ერთად, როგორც ასპირანტი ქვეყანა. საქართველოზე ისაუბრა დღეს ანდრეს ფოგრასმუსენმაც რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებით, ჩიკაგოს სამიძე ალიანსი აღიარებს საქართველოს პროგრესს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. საქართველო მონაწილეობას მიიღებს სამ ძალზედ მნიშვნელოვან შეხვედრაში. მართალია ჩიკაგოს სამიტი არ იქნება გაფართოების სამიტი, მაგრამ ჩვენ აუცილებლად ვაღიარებთ საქართველოს პროგრესს, რომელსაც ეს ქვეყანა აღწევს ბოლო წლებში. საქართველოს სულს ჩვენ ვაღიარებთ ძალიან მკაფიოდ ჩვენს დეკლარაციაში. ალიანსის სამიტი ჩიკაგოში 21 მაისს გაიმართება. ასპირანტი ქვეყნებისთვის უკვე ცნობილია, რომ ნატოს გაფართოების საკითხი ამ სამიტზე არ განიხილება. ჩიკაგოს მთავარი თემა ავღანეთის ISAF-ის ოპერაცია და ამ ოპერაციის 2014 წლისათვის დასრულება იქნება. შეხვედრა რუსეთ-საქართველოს საზღვარზე იარაღის სამალავის აღმოჩენიდან რამდენიმე საათში რუსეთის პრეზიდენტი სოჩში ჩადის და აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტს ხვდება. პუტინმა და ანკვამმა მდინარე ფსოუზე სასაზღვრო საკონტროლო პუნქტი დაათვალიერეს. მოგვიანებით შეხვედრა უკვე რუსეთის ტერიტორიაზე პუტინის სოჩის რეზიდენციაში გაგრძელდა. თბილისში მოსალოდნელ საფრთხეზე აკეთებენ განცხადებებს შემოდგომაზე რუსეთი კავკასიაში ფართომასშტაბიან სამხედრო წვრთნებს იწყებს. საქართველოს პარლამენტის დეპუტატები პუტინისა და ანკვამის შეხვედრას აკრიტიკებენ და მორიგ საფრთხეზე საუბრობენ. პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის ხელმძღვანელი შოთა მალაშხია მიიჩნევს, რომ რუსეთი ვერ ახერხებს ოლიმპიადის გამართვას და საქართველოს სახით მტრის ხატს ქმნის. უნდა ამისთვის მოძებნონ ვიღაცა მტრის ხატი, ეს არის საქართველო, მის მიერ მართული სიტუაციები და ეს დაპირისპირება აჩვენონ, რომ თვითონ ისინი ამის გამო ვერ ჩაატარებენ ოლიმპიადას პერსპექტივაში აქ სოჩში. პუტინის სოჩში ჩასვლამდე რუსეთის ფსბ-მ გაავრცელა ცნობა იარაღის სამალავის აღმოჩენის შესახებ და ქართველ სპეცსამსახურებს დაზდობრალი. პარლამენტარი ნიკოლ ალიაშვილი პუტინ ანკვამის შეხვედრას რუსეთში დაგეგმილ ფართომასშტაბიან წვრთნას უკავშირებს. ჩატარდება არამარტო რუსეთის ტერიტორიაზე, არამედ საქართველოს ტერიტორიაზე, ქვეყნებში ოკუპირებული ტერიტორიები აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში. ისე რომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში შეიძლება ძალიან ცუდად გადაეხლართოს ერთმანეთს. რუსეთის სპეცსამსახურებმა ოფიციალური თბილისი კიდევ ერთხელ დაადანაშაულეს დოკუმენტთან კავშირში, რომელსაც ალექსანდრა ანკვამზე განხორციელებულ თავდასხმაში ზდებენ ბრალს. თადარიგის ოფიცერი ივანე ზირაქიშვილი უმაროვის ქართულ სპეცსამსახურებთან კავშირს გამორიცხავს. თვითონ დოკო უმაროვი უფრო ცნობილია, რომ კავშირშია რუსულ სპეცსამსახურებთან, ვიდრე შემჩნეული იყოს ქართულ საქართველოს მთავრობას. ანკვამთან მოლაპარაკებების შემდეგ დაგეგმილია პუტინ თიბილოვის შეხვედრა. მიმომხილველები არ გამორიცხავენ, რომ ეს შეხვედრები დაკავშირებული იყოს დაგეგმილ წვრთნასთან, რომელშიც თავის მხრივ ჩართულნი იქნებიან აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში განლაგებული რუსული საოკუპაციო ბაზები.
საქართველო ვერ იარსებებს აფხაზეთის გარეშე და აფხაზეთი საქართველოს გარეშე წინააღმდეგ შემთხვევაში აფხაზეთი იქნება, მაგრამ აღარ იცხოვრებენ აფხაზები. ეს სიტყვები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დღეს მუსლიმანი ქართველი და აფხაზი ბავშვების ნათლობისას წარმოთქვა. ილია მეორე ქართველთა და აფხაზთა შერიგების ინიციატივით გამოდის და თვლის, რომ ორივე მხარემ ერთმანეთს პატიება უნდა სთხოვას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საკუთარ ინიციატივაზე ქართველი და აფხაზი ბავშვების ნათლობისას ისაუბრა. მე ისე წარმომიდგენია, რომ ჩვენ ქართველები და აფხაზები მივადგებით ენგურს და ერთმანეთს ვთხოვთ პატიებას და აი აქ მოხდება ჩვენი შეერთება. აფხაზეთის ლეგიტიმურ მთავრობაში ფიქრობენ, რომ პატრიარქის ინიციატივის აუცილებლობას თავად აფხაზებიც უნდა აცნობიერებდნენ. სხვაგვარად შერიგება ვერ შედგება. პატრიარქის მის მემგონი თანდათან თვითონ აფხაზურ მხარესაც, იმიტომ რომ ისინი ძალიან კარგად ხვდებიან თუ რა მოვლენს ეთნოს. ოფში 30 წელი და აფხაზეთი როგორც ნომინალური ტერიტორია დარჩება აფხაზების გარეშე. მართლა ინგურის ხიზე უნდა დაიწყოს ეს ჩვენი შერიგება და უკან დაბრუნება, ესეც საწინდარია ჩვენი მომავალი ურთიერთობებისა. საერთაშორისო საკითხებში ექსპერტ გია ვოლსკის განცხადებით, პატრიარქის ინიციატივა მნიშვნელოვანია, თუმცა აფხაზებთან შერიგება საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პირობებში შეუძლებელი. საქართველოს ხელისუფლების პირობებში მრავალ მიზეზთა გამო ამის პერსპექტივა არ არსებობს, მაგრამ სამომავლოდ თუკი პატრიარქის სიტყვებს მოვაქცევთ აბსოლუტურად პრაგმატული პოლიტიკის ფორმატში, ნათლად იკვეთება სტრატეგია, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობას გააჩნია. კონფლიქტებისა და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევის ცენტრის დირექტორი გოგი ხუციშვილი ინიციატივას დროულად მიიჩნევს, თუმცა ჯერჯერობით მისი განხორციელების პერსპექტივას ვერ ხედავს. არის გაუცხოვება ჩვენ შორის, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ, ესე იგი, ზოგიერთი ჯგუფების რაღაცა ვთქვათ დაახლოებისკენ მუშაობით არის რაღაცნაირად გაზავებული. შესანიშნავი წამოწყებაა, რომ ქართველთა და აფხაზთა შერიგება მოხდეს ენგურის ხიდზე, იმიტომ რომ ეს იყო ამდენი წლის განმავლობაში, ათწლეულების განმავლობაში გამყოფი ხიდი და ახლა უნდა გახდეს შემაერთებელი ხიდი. რითუპასუხებს ენგურის ხიდზე შერიგებასთან დაკავშირებით საქართველოს პატრიარქის ინიციატივა სოხუმის დე-ფაქტო ხელისუფლება, ამის შესახებ რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ელექტრონული მთავრობა და ვირტუალური მინისტრები. მიხეილ სააკაშვილი თვლის, რომ მოსახლეობა სამიდი გამოსახულების მინისტრებთან უკეთეს კომუნიკაციას შეძლებს. თუმცა ელექტრონული მთავრობა მხოლოდ ღილაკით გამოძახებული მინისტრები არ არის. ევროპულ ქვეყნებში ეს არის სახელმწიფო მართვის კონცეფცია, რომელიც საარჩევნო სისტემას, კანონშემოქმედებითი მოღვაწეობის პრინციპებს, კონტროლის მექანიზმებს და მოქალაქეების წინაშე ხელისუფლების ყველა შტოს პასუხისგებლობას მოიცავს. მამოძრაებელი ძალა ამ ყველაფრის თუ თქვენ მინისტრთან გულის გადაშლას გადაწყვეტთ, მალე ვირტუალური ხელისუფალი ნებისმიერ დროს თქვენს განკარგულებაში იქნება. პრეზიდენტი ელექტრონული მთავრობის შექმნის ინიციატივით გამოვიდა. დააჭერ ღილაკს და სიტყვაზე მინისტრმა მინდა ლაპარაკი სასწრაფოდ გულის გადაშლა. დააჭერ ღილაკს და მინისტრი ამოვა სამიდი გამოსახულებით ძალიან მოცულობითი. აფხაზეთიდან დემნილმა გურამ ყარაულაშვილმა რეალურ მინისტრთან გასაუბრება უკვე მოასწრო. ის და მისი მეუღლე ბიჭვინთიდან წამოსვლის შემდეგ თბილისში ნაქირავებ ბინაში ცხოვრობენ. ამბობს, რომ ლტოლვითა და განსახლების მინისტრს ბინის პრობლემის მოგვარება რამდენჯერმე სთხოვა, მაგრამ უშედეგოდ. იქ მოგცემთ, ეგ მოგცემთ, იქ მოგცემთ, აი ვაშენებთ, ვაშენებთ, ვაშენებთ და ვერ აშენდა კაცო. ამოდოლა ისინი დააშენა, აი ქვიან სასტუმროები. ერთი ბინა ვეღარ ამიშენა მე. ხელისუფლების ინიციატივას ღია კარის მტრევად აფასებს პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე. მთავრობის პრობლემა იმაში არ არის, რომ მათ ინფორმაცია არ აქვთ. აგერ სახალხო დამცველმა რაც გაწერა ყველა თავის მოხსენებაში, ყველა ეს საკითხი ცნობად მიიღეს და არაფერზე რეაქცია არ მიუწიათ. ისე რომ ინფორმაციას იღებენ და რეაქციას არ იძლევიან. პოლიტოლოგი მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილის მორიგი ინიციატივა შედეგზე ორიენტირებული არაა. ბავშვი თამაშის დროს რეზულტატზე არ არის ორიენტირებული. არც პრეზიდენტი არ არის ორიენტირებული რეზულტატზე. და არც იყო მთელ თავის ცხოვრების განმავლობაში არასოდეს ორიენტირებული. არის დიდი ხალისიანი ენერგიული ბავშვი. აირჩი ამ ქვეყანამ ეს ბავშვი. მიხეილ სააკაშვილი ინიციატივის ძირითად მიზეზად მინისტრების მოუსვენრობას ასახელებს. მისი განცხადებით მთავრობას მუდმივად ერთ ადგილზე გაჩერება უჭირს. ვირტუალური ხელისუფლება კი მოსახლეობასთან უკეთესი კომუნიკაციის გარანტი იქნება.
მრავალწლოვანი ხეების მასობრივი ჩეხვა გარემოს დამცველებმა აღმაშენებლის გამზირის შესაძლოა ეკოლოგიური კატასტროფის ზონად გამოაცხადონ. აღმაშენებელზე ჰაერში ტოქსიკური ნივთიერებების ისედაც ყველაზე მაღალი კონცენტრაცია იყო. ხეებისგან პირწმინდად მოშიშვლებული გამზირი კი უკვე სერიოზულ საფრთხეს უქმნის მოსახლეობის ჯანმრთელობას. თბილისში გამწვანებული ტერიტორიები ევროპულ სტანდარტებზე 10-ჯერ ნაკლებია. მასობრივი ჩეხვის შედეგად მალე შესაძლოა მსოფლიოში ყველაზე დაბინძურებული ჰაერის მქონე დედაქალაქი გქონდეს. აღმაშენებლის გამზირზე წუხელ მრავალწლიანი ჭადრები მოჭრეს, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. მოძრაობა 7 ნოემბრის აქტივისტი დაში ცაგურია ერთ-ერთი მათგანია, ვისი სახლის წინაც ღამით რამდენიმე ხე მოიჭრა. გუშინ გამოგვიტყდნენ ასევე იმაშიც, რომ ბოლომდე თურმე დაგეგმილია მთლიანად ჭადრების განადგურება, რომ ჭადრები ყველგან უნდა მოიჭრას, იმიტომ რომ ჭადარი არის ცუდი ხე. დაცემინება ნამდვილად როჯობია ონკოლოგიურ დაავადებებს, ამაზე მე მგონი არავინარი დავებს. ცაგურიას თქმით, მერიის მიერ ჭადრების მოჭრის ერთ-ერთ მიზეზად ალერგიის პრობლემაც დასახელდა. თუმცა თბილისში მხოლოდ ჭადრებს როდი ერჩიან. აღმაშენებლის გამზირის იმ ნაწილში, სადაც რეკონსტრუქცია უკვე დასრულებულია, არც ერთი მრავალწლოვანი ხე აღარ დგას. მათ ნაცვლად იქ კვიპაროსები დარგეს. ნახევარი გახმა და რომ ცარ გახმეს, სანამ ეს ხე გაიზრდება, ამას დაჭირდება წლები. მასობრივი ჭრის მიზეზის ახსნაზე უარი გვითხრეს დედაქალაქის მერიაში. სამაგიეროდ ღამით აღმაშენებლის გამზირზე მისული მუნიციპალიტეტის თანამშრომელი ამბობდა, რომ ხის ფესვები მიწისქვეშა გაყვანილობას აზიანებს. მე ვერ წარმომიდგენია, რომ აღმაშენებლის გამზირზე არსებული ყველა ჭადარი ერთიანად ანგრევდა საკომუნიკაციო სისტემას. ჭადარი, ცაცხვი, ნეკერჩხალი, კედარი მთელ მსოფლიოში გამოიყენება ურბანული გამწვანებისთვის. არაადეკვატურ ქმედებას უწოდებენ მრავალწლოვანი ჭადრების კვიპაროსის ნერგებით ჩანაცვლებას მწვანე ალტერნატივაში. ყოველ ღამე არ უნდა იგებდეს მოსახლეობა, რომ მის წინ არსებული სკვერი თუ ბაღი თუ არსებული მწვანე ნარგავები გაიჩეხება და ყოველ ჯერზე ჩვენ ვაწყვები მას. ზაფხულში მზეზე, ციცხეში, სიარული, გაშიშვებულ ქუჩებში საშინელება იქნება. გამწვანებას ხო საჭიროა, ჰაერი ხო საჭიროა, ჟანგბადი ხო საჭიროა. ხეების გაფრთხილება უნდა ჩემი აზრით. ხეების გაჩეხვასთან დაკავშირებით დედაენის ბაღში ხვალ საპროტესტო აქცია გამართება. აღმაშენებლის მცხოვრებლები ჭადრებზე ახალ შეტევას ამაღამელოდებიან. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე პროკურორები საქართველოს ეროვნულ ბანკში. საგამოძიებო სტრუქტურის თანამშრომლები ქვეყნის მთავარ ბანკში მაღალ თანამდებობაზე ინიშნებიან. ბანკის საბჭოს წევრი, იუსტიციის სამინისტროს მაღალჩინოსანი პროკურორის 20-წლიანი სტაჟით ვაჟა ჯანყარაშვილი ხდება, რომლის გამოც ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცოტა ხნის წინ ცვლილებები შევიდა. პრეზიდენტის მიერ წარდგენილი საბჭოს მეორე წევრი ყოფილი პროკურორია ნიკოლოზ გონგლიაშვილი ებრაელი ბიზნესმენების საქმეში ერთ-ერთი მთავარი მოწმე იყო. მინისტრის მოადგილე იყო ავთანდილ ხარაიძე და ეს არის ნიკოლოზ გონგლიაშვილი. ნიკოლოზ გონგლიაშვილი, ებრაელი ბიზნესმენების გახმაურებული საქმის მთავარი მოწმე და ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი. რამდენიმე დღეში მის დოსიეში საქართველოს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრის თანამდებობა ჩაიწერება. მისი კანდიდატურა საქართველოს პრეზიდენტმა 7 მაისს პარლამენტის დასამტკიცებლად წარუდგინა. გონგლიაშვილი სამუშაო გამოცდილებაში პროკურატურას ფიგურირებს. თუმცა მეორე კანდიდატი ვაჟა ჯანყარაშვილი, რომელიც ასევე პრეზიდენტმა სააკაშუნა წარუდგინა პარლამენტს, პროკურორის 20-წლიანი გამოცდილებითაა. სურა ბადეიშვილის კადრი მომავალი კვირიდან ეროვნული ბანკის საბჭოს მეორე ახალი წევრი გახდება. რეალურად ეროვნული ბანკის და პროკურატურის ერთობლივი ძირითადი ფუნქცია დღეს არის მოქალაქეთა, პოლიტიკურ პარტიების და სხვადასხვა მათთვის საინტერესო პირების საბანკო ანგარიშების კონტროლი, ფულადი მიმოქცევის კონტროლი. როცა პროფესიონალი კადრების ადგილს იკავებენ ამ შემთხვევაში მონეტარული პოლიტიკის არცოდნე ადამიანები, ან შედარებით ნაკლები გამოცდილების მქონე ადამიანები, ეს რასაკვირველია ბანკის ფუნქციონირებაზე აისახება. აღნიშნული ცვლილება ემსახურება პოლიტიკური ნიშნით ფინანსური ინსტიტუტების გაკონტროლების ცდელობას. მხოლოდ ეს შეიძლება იყოს აი ამ ცვლილების მიზანი, სადაც შეფარვით არის მოხსენიებული, რომ შესაძლებელია საბჭოს შემადგენლობაში სხვა დარგის სპეციალისტებიც იყვნენ. ვაჟა ჯანყარაშვილი პროფესიით არც ეკონომისტია და არც ფინანსისტი. ეროვნული ბანკის შესახებ კანონში კი პირდაპირ იყო მითითებული, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრები უნდა იყვნენ პროფესიონალები ეკონომიკის ან ფინანსების დარგში. რამდენიმე კვირის წინ პარლამენტმა ცვლილება შეიტანა კანონში და არსებულ ტექსტში ჩაიმატა შემდეგი სიტყვები: ან სხვა შესაბამის დარგში.
რიშემდეგაც იუსტიციის მაღალჩინოსანს უკვე კანონიერად მისცეს უფლება გახდეს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრი. პრეზიდენტის კანდიდატურებიდან დღეს მეცხრე არხის კითხვებზე პასუხის გაცემა არც ერთმა მათგანმა არ მოინდომა. კომენტარზე უარი განაცხადა იუსტიციის სამინისტრომაც. David Bakradze, Germaniaši, vizitisas germanel ekspertebsa da politologeb shekhvda. Parlamentis pressamsakhuris mier gavrtselebul am informatsiashi araperiani atkvam imaze, rom shekhvdrashi Dieter Bodenit monatsileobda, romeltanats sakartvelos khelisuflebam ofitsialur doneze nebismieri formit tanamshomloba gaqvida. Parlamentis tavsdomaris Dieter Bodentan shekhvdras kartuli delegatsiis shemadgelobashi mqopi deputatebi adasturebe. Ეს ჩვეულებრივი პროტოკოლური შეხვედრის კადრები გუშინ პარლამენტის პრესამსახურმა ოფიციალურად გაავრცელა. თუმცა ინფორმაციაში არაფერი იყო ნათქვამი, რომ დავით ბაქრაძისა და გერმანელი ექსპერტების შეხვედრას დიტერ ბოდენიც ეცრებოდა. Berlinში დავით ბაქრაძე გერმანელ ექსპერტებს და პოლიტოლოგებს შეხვდა. Kurt Kjørberis ფონდში გამართული შეხვედრის დროს პარლამენტის თავმჯდომარემ საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებსა და შიდა პოლიტიკურ რეფორმებზე ისაუბრა. პარლამენტის პრესამსახური ამ ცირე ინფორმაციით შემოიფარგლა. Თუმცა არ გაუთვალისწინებია, რომ საქართველოსი ეუთო სპეციალური მისიის ყოფილ ხელმძღვანელსა და გავლენიან გერმანელ ექსპერტთან საქართველოს ხელისუფლებას ოფიციალურ დონეზე თანამშრომლობა ნებისმიერი ფორმით შეზღუდული აქვს. ისავის საჯარო გამოსვლებში საქართველოს ხელისუფლებას მესამე რაიხს და ფაშისტურ გერმანიას ადარებს. ამბობს, რომ საქართველომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა აღიაროს თავისი შეცდომები საკუთარი მტრებისა და მსხვერპლის წინაშე, როგორც ეს თავის დროზე გააკეთა ნაცისტურმა გერმანიამ. ბოდენის სიტყვების ასეთი ციტირება გააკეთა დაახლოებით ერთი თვის წინ საგარეო საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ ნინო კალანდაძემ. დღეს უმრავლესობის წევრი გიორგი გაბაშვილი ამბობს, რომ ექსპერტებთან და მათ შორის ბოდენთან შეხვედრაზე, რომელსაც საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილიც ესწრებოდა, ბევრი მნიშვნელოვანი შეკითხვა დაისვა. ექსპერტთა ჯგუფთან შეხვედრა აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავია, იქ არიან ისეთი ადამიანები, ვთქვათ, კრიტიკულ შეკითხვას დაგისვავენ ისეთი ადამიანები, ვინც ამ დეტალები დაინტერესებია. ესე რომ ჩვეულებრივი საქმიანი შეხვედრა საექსპერტო წრეებთან. განსაკუთრებულია, ვთქვათ, აქტიურობით მათი ბოდენი არ გამოირჩეოდა, მან ერთი კითხვა დასვა წინაპირობებზე რუსულ-ქართული ურთიერთობების, რაზეც ბუნებრივია იყო პასუხი გაცემული. ხუთი თვის უკან ბატონი ბოდენი გახდა თბილისში და საქართველოს ხელისუფლებას და შეუთანხმებლად ესტუმრა ბატონი ივანიშვილს, ამის შესახებ ესეერად გაიგებდა საქართველოს ხელისუფლება, რა თქმა უნდა გაიგებდა საგარეო საქმეთა სამინისტროც და ის ვიზიტი, რომელიც შემდეგ თვეში უნდა განხორციელებულიყო, ჩაშლილი ვიზიტი. სწორედ ჩაიშალა ამიტომ. დიპლომატიური სკანდალი ასე დაიწყო. დაახლოებით ერთი თვის წინ პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა უარი განაცხადა, მიიღო მარშალისა და ბოშის ფონდების დელეგაცია, თუ მის შემადგენლობაში გერმანელი დიპლომატი დიტერ ბოდენიც იქნებოდა. სარჩელი საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის წინააღმდეგ საინფორმაციო სააგენტოს ჟურნალისტი თავის კოლეგას პროფესიული საქმიანობის ხელის შეშლაში და მორალური შეურაცხყოფის გამო სასამართლოში უჩივის. საქმე ეხება 9 მაის ფოთში მომხდარ ინციდენტს, რომლის დროსაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა ადგილობრივი სააგენტოს რეპორტიორს კამერას მიკროფონი ჩაარტყა. ორივე მხარე მომხდარის განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია კი მაუწყებლის ხელმძღვანელისგან ადეკვატურ რეაგირებას ითხოვს. მე აქ შეურაცხყოფას მაგენებ დღეს. შეურაცხყოფა არ მომიყენებია. ვენიანიო და ცენტრალური და ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს შორის მომხდარ ინციდენტს შეესწრო მეცხრე არხის ფოთის ბიუროს კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა. ის მიერ გადაღებულ ვიდეო მასალაში ჟურნალისტების კამათის სხვა ფრაგმენტი ჩანს. თავად ლაშა ზარგინავასა და ნატო ბერულავას შორის. მე ვარ ჟურნალისტი, ძალიან ხო. ახლა შენ და შენც დამშვიდე ახლა ეს ადგილია ახლა ახლა იმის მიკროფონები სარტყმა მე რა გითხარი შენ რა გითხარი რომ ეს კამერა ჩემ გვერდით არ უნდა გამოსცეს საზოგადოებრივი მაუწყებელი მომხდარის მიზეზად ირაკლი ალასანიას მომხრეების მიერ ნატო ბერულავას სიტყვერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას ასახელებს ლაშა ზარგინავა გურიანიუსთან საუბარში ამბობს რომ დევნილთა დასახლებაში მყოფი პირები არა მარტო ბერულავას არამედ ყველა ჟურნალისტს შეურაცხყოფდნენ დიეს პრესის მთავარი რედაქტორი კი ნატო ბერულავას სააგენტოზე განაწყენების პირველ ფაქტს ხსენებს. ის ამბობს მერის ფოთის მერის ერთ-ერთ ბრიფინგზე, რომ პორტიდან განთავისუფლებელი იყო ის ადამიანები, რომლებიც განთავისუფლეს. იმიტომ რომ შტატები იყო გაბერილი და ეს მასალა მოხვდა ჩვენს ინტერნეტ გამოცემაში. დიეს პრესის არქივში მართლაც არის შენახული ჯანაშიას მიერ აღწერილი პრესკონფერენციის კადრები. იყო ძალიან გაბერილი, ჩემი აზრით ვამბობ, იმათ რომ კომპენსაციები მის მე ველაპარაკე. ნახე, თავადანაცვლა არ დავაყარე. ოდი მე ველაპარაკე იმ ხალხზე, ისეთი კომპენსაციები მისის, ნე და მე რო გამიშვი. ეს ის საუბარი იყო, ხალბატონ გაცხადა. თავადანაცვლა. ამ ფაქტს არც ბერულავა უარყოფს.
ერთხელ სალაყაიასთან მქონდა უთანხმოება. მაშინ რაღაც საკითხთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამოვთქვი, რომელიც დაწერა. შემდეგ ჩემი ფოტოთი გამოაქვეყნა და ჩემს ნათქვამს კი მიაწერა, რომ თითქოს ფოთის მერმა თქვა ეს ყველაფერი. ეს იყო და ეს. ფოთში მომხდარ ინციდენტს გამოიხმაურა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი. ასეთი ფორმულირება, რომ ჩვენმა ჟურნალისტმა ვინმეს რამე ჩაარტყა, არ არის სწორი. ეს არის პრაქტიკულად მინიშნება იმისა, რომ ასეთი ქმედება არის პრაქტიკულად შემადგენელი ნაწილი უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობისა წინასაარჩევნო პროცესში. ეს პრესის სარჩელ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის წინააღმდეგ იურისტებთან კონსულტაციის დასრულებისთანავე შეიტანს. ჟურნალისტებს ზეწოლის ფაქტებს NDI-სა და IREX-ის წარმომადგენლები აფასებენ. IREX-ის პროგრამის ხელმძღვანელი მეთ შელი ბოლო დროს მომხდარ ფაქტებს საგანგაშოს უწოდებს. თბილისი მერიოჩი ჟურნალისტებთან შეხვედრაზე იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რომელიც რეგიონულ მედიას ბოლო სამი კვირის მანძილზე შეექმნა. ფილმში, რომელიც დღეს აჩვენეს, ბოლო პერიოდში ჟურნალისტებზე ძალადობის ყველა ფაქტია ასახული. რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ ფილმში საქართველოს რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტები ყვებიან, როგორ უკრძალავდნენ კადრების გადაღებას საჯარო დაწესებულებებში, ართმევდნენ გადაღებულ მასალას, ფიზიკურად უსწორდებოდნენ და ემუქრებოდნენ. სამოქალაქო დასასნელში გამოწყობილი უცხოური ჩემთვის უცხო ადამიანები და დამყოფები და მეუბნები, რომ მეჩვენებინა მათთვის თუ რა სურათი გადავიღე. შეხვედრას ხელისუფლების წარმომადგენლებიდან მხოლოდ უშიშროების საბჭოს წევრი ესწრებოდა, თუმცა მან ჟურნალისტებთან საუბარი არის სურვა. სამაგიეროდ მკაცრად შეაფასა ზეწოლის ფაქტები საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. რაც აქ მოვისმინე, ძალიან შემაშფოთებელია. აქამდეც მქონდა გარკვეული წარმოდგენა, თუმცა თავად ჟურნალისტებისგან მოსმენილი ფაქტების შემდეგ დავწმუნდი, რომ მდგომარეობა საგანგაშოა. რატომ ხდება ეს? ამ კითხვაზე ხელისუფლებას პასუხი არ აქვს. ჩვენ აუცილებლად მოვახდენთ რეაგირებას. NDI აქტიურად მუშაობს რეგიონულ ტელევიზიებთან. აქ ვიმყოფებით, იმიტომ რომ დაინტერესებულნი ვართ მივიღოთ ინფორმაცია პირველ წყაროსგან. წინასაარჩევნო ჩვენი დამკვირვებლები მედიის მუშაობის პროცესსაც დააკვირდებიან. ჟურნალისტებზე ზეწოლის ამდენი ფაქტი ერთდროულად აქამდე არ დაფიქსირებულა. გამომსვლელებმა ეს წინასაარჩევნო პერიოდს დაუკავშირეს და აღნიშნეს, რომ ზეწოლის ცალკეულ ფაქტებს მედიამ გაერთიანებული ძალებით უნდა უპასუხოს. ხელისუფლებას, როგორც ჩანს, აქვს გადაწყვეტილება მიღებული, რომ აკონტროლოს ინფორმაცია განსაკუთრებით რეგიონებში, ანუ გაუშვას მედიის საშუალებით ის ინფორმაცია, რომელიც მას აწყობს და რაც მას არ აწყობს, ის ინფორმაცია ასე ვთქვათ გადაკეთოს. ამ საკითხებზე რეგიონული მედიის წარმომადგენლებმა ორი დღის წინ პრეზიდენტს მიმართვა გაუგზავნეს. ხელისუფლების ოფიციალური წერილით ისინი დღევანდელი შეხვედრის შემდეგაც მიმართავენ. მედია ჟურნალისტებზე ზეწოლის ყველა ფაქტის გამოძიებას ითხოვს. 53 სკოლიდან გარიცხული მიხეილ ალექსიძის სასამართლო პროცესი ოფიციალურად შეწყდა. მოსწავემ სარჩელზე, რომელიც გარიცხვის აქტის ბათილად ცნობას ითვალისწინებდა, უარი თავადთქვა. არასრულ წლოვნის გადაწყვეტილებას თავდაპირველად სასამართლოში მისი წარმომადგენელი დედა ეწინააღმდეგებოდა, თუმცა საბოლოოდ შვილის აზრი გაითვალისწინა. ალექსიძის ადვოკატები სხდომის დასრულების შემდეგ პრეზიდენტის განცხადებასაც გამოეხმაურნენ. 16 წლის მიხეილ ალექსიძემ საქმის წარმოების შეწყვეტის მიზეზად თავისი სულიერი მდგომარეობა დაასახელა. ალექსიძის ადვოკატები გადაწყვეტილებას ღირსეულს უწოდებენ. მან განაცხადა, რომ მან იცის, რომ ის მართალია ღვთის წინაშე, თავისი თავის, თავისი სინდისის წინაშე, თავისი თანატოლების წინაშე და მას არ სჭირდება სხვა გზა, მათ შორის არც სასამართლოს განხილვა იმისათვის, რომ დამტკიცდეს თავისი მისთვის საკმარისია ის, რომ მისი სინდისი სუფთაა. პროცესის დასრულების შემდეგ 53 სკოლის დირექტორი მხოლოდ ერთი განცხადებით შემოიფარგლა. მიხეილ ალექსიძემ უეცრად უარი თქვა სარჩელზე. კაც იყო მისი პირადი გადაწყვეტილება. მოზარდის კანონიერი წარმომადგენლებიც დაეთანხმნენ ამას. და მე ვთვლი, რომ ეს არის მისი სინდისის გადაწყვეტილება. მოსწავლის ადვოკატები პრეზიდენტის იმ გამოსვლასაც გამოეხმაურნენ, როცა მიხეილ სააკაშვილმა ალექსიძე ხულიგნად მოიხსენია. მათი თქმით, ამ საქციელით სააკაშვილმა უდანაშაულობის პრეზუმცია დაარღვია. ვიდრე სასამართლოს არ აქვს განაჩენი გამოტანილი ან გადაწყვეტილება გამოტანილი კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, არავინ არ არის უფლებამოსილი და არავის არ აქვს უფლება მისცეს შეფასება სასამართლოს გადაწყვეტილებამდე, ამა თუ პიროვნების, ამა თუ მოქმედებას სამართლებრივი შეფასება. მით უმეტეს ქვეყნის პირველ პირს.
Михаил Алексидзе, 53 სკოლიდან ოქტომბერში დირექტორის სიტყვიერის შეურაცხყოფის მიზეზით გარიცხეს. მას შემდეგ არასრულწლოვან სკოლაში აროვლია. განათლების სამინისტროს ინფორმაციით ის 77 საჯარო სკოლაშია რეგისტრირებული. თუმცა რომ სკოლაში განაგრძობს მიხეილ ალექსიძეს სწავლას ოჯახს ჯერ არ გადაუწყვეტია. Реабилитациის პროცესი ფასადებს მიღმას საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის ისტორიული ნაწილების რეაბილიტაციის სამართლებრივი ანალიზის პრეზენტაცია გამართა. ანგარიშის მიხედვით პროცესი გაუმჭვირვალე და საზოგადოებისგან იზოლირებულად მიმდინარეობს. Ეს თბილისის ყველაზე დიდი დასასვენებელი კომპლექსია. სანამ პარკი ასეთ სახეს მიიღებდა, დედაქალაქის მერიამ ჯერ გაასხვისა, შემდეგ შეისყიდა, ბოლოს კი უკვე რეაბილიტირებული ტერიტორია საკუთარ ფონდს გადასცა. რეაბილიტაციის რთულ სამართლებრივ სქემებში გარკვევას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია შეეცადა. თბილისის მთავრობა 2006 წელში შეპესი ახალ რიყას, რომელიც სახელდახელოდ მცირე ხნით ადრე იყო დაფუძნებული, ეს ტერიტორია მიყიდა 7 მილიონ ამერიკულ დოლარად. ამის შემდგომ უკვე 2008 წელში იგივე ქონება, რუსეთ იგივე საკადასტრო კოდზე იგივე მოცულობის ქონება, ძველი ქალაქის რეაბილიტაციის და განვითარების ფონდის საშუალებით ქალაქ თბილისის მერიამ უკან გამოისყიდა. ოღონდ გადაიხადა 17 მილიონი დოლარი, ანუ 10 მილიონი დოლარით მეტი, ვიდრე თავის დროზე ეს გაასხვისა. წლების განმავლობაში თბილისში ისტორიული ნაწილის სარეაბილიტაციო სამუშაოები დედაქალაქის მერის მიერ შექმნილი ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და თბილისის განვითარების ფონდის საშუალებით ხორციელდება. ახალგაზრდა იურისტების ინფორმაციით დედაქალაქის ბიუჯეტიდან ამ ფონდების ანგარიშზე 2005-2011 წლებში 288 მილიონ ლარზე მეტი გადაირიცხა. ამ თანხების ხარჯვა კი აბსოლუტურად გაუმჭვირვალეა. ეს ფონდები მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტით ფინანსდებიან და საბიუჯეტო თანხებს ხარჯავენ, არ იყენებენ შესყიდვების კანონმდებლობას, ანუ ტენდერების არ ატარებენ და თვითონ არჩევენ იმ კომპანიებს, ვინც არ სრულებს ამ სამუშაოებს. ანგარიშის მიხედვით ასევე გაუმჭვირვალეა რეაბილიტაციის პროცესში მონაწილე ფონდების საქმიანობა ქუთაისსა და ბათუმშიც. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც გამოვლინდა ამ შესწავლის დროს, ეს არის გაუმჭვირვალობა ამ ფონდების საქმიანობისა. ერთი მხრივ მათში თანხების გადარიცხვა და შემდგომ იმ ქონების გასხვისება, რომელიც ფონდებს ექნათ გადაცემული. სარეაბილიტაციო საქმიანობაში ჩართულ ფონდებთან დაკავშირებით შეკითხვებს დედაქალაქის მუნიციპალიტეტში არ პასუხობენ. ახალგაზრდა იურისტები კი თბილისის მერიას ინფორმაციის გასაჯაროებისკენ მოუწოდებენ. ბათუმელები კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაციის სამუშაოებს აპროტესტებენ. მათი განცხადებით, რეაბილიტაციის შემდეგ თითქმის არც ერთ ძეგლს პირვანდელი სახე არ შენარჩუნებია. უხეშად ჩატარებული სამუშაოები ზოგ შემთხვევაში ნაგებობის ნგრევას იწვევს. თოჯინების და მოზარდმაყურებელთა თეატრის შენობა ბათუმის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს წარმოადგენს. ერთსართულიანი ნაგებობას რეაბილიტაციის ფარგლებში მეორე სართულს ამატებენ. ბათუმის ვიდეო და ფოტომასალის კოლექციონერის ბიძინა აფხაზავას აზრით, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ნებართვითმოქმედი კომპანიები ძეგლების პირვანდელი სახის აღდგენის ნაცვლად ახალ შენობებს აშენებენ. შენობლობა მიდის ყველაფრის დარღვევ. შენობა ძველი რაც იყო, ძეგლი რასაც ქვია, ის მთლიანად იშლება და კეთდება ახალი. კერძო კომპანია დობის შენობა ბათუმი ძველი ფოსტის კაზინოდ გადაკეთებას და 13 სართულიანი სასტუმროს მიშენებას გეგმავს. მე-19 საუკუნის ბოლოს აგებული შენობა კავშირგაბმულობის ფუნქციის მქონე ერთ-ერთი უძველესი ნაგებობაა. გუდენბერგი რაღაც კორექცია უნდა შეიტანონ, თუნდაც რესტავრაციის თვალსაზრისით, გამძლეობის თვალსაზრისით რაღაც ახალი მასალა ან ასე შემდეგ, მაგრამ უცვლიან აბსოლუტურად რაღაც ხასიათს, კვეტექს. თავი რო დავანებოთ, რომ აბსოლუტურად სხვა შენობა არის რა. ცდელობა არის იმისი, რომ არ დარჩეს ძველი ბათუმიდან არაფერი. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ადმინისტრაციის უფროსის გოჯა ბერიძის თქმით, ბათუმელების აზრის გათვალისწინება თითოეულ ძეგლთან მიმართებაში შეუძლებელია. სააგენტო გადაწყვეტილებას მრჩეველთა საბჭოს რეკომენდაციით იღებს. ის არქიტექტორები, ვინც არიან თქვათ ქალაქში, არა მარტო ერთი და ორი, ეს არიან როგორც კერძო კომპანიებში დასაქმებული ადამიანები, ასევე საჯარო სამსახურში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, ამიტომ მათი გათვალისწინებით, მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით ხდება ნებართვის გაცემა. ბათუმელები ამბობენ, რომ საჩივარი პროკურატურაში სხვადასხვა ნაგებობასთან დაკავშირებით რამდენჯერმე შეიტანეს, თუმცა მათ საჩივრებს რეაგირება არ მოჰყოლია. სოფლიოს ამბები სირიაში ალ-ქაიდას დაჯგუფების წევრები იმყოფებიან, ეს განცხადება შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა გააკეთა. თუმცა ლეონ პანიტას არ დაუკონკრეტებია, თუ რა მოქმედებს ასრულებენ ტერორისტები. პენტაგონის ხელმძღვანელმა სირიაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრა და ბაშარ ასადს ცეცხლის შეწყვეტისა და ძალადობის შეჩერებისაკენ მოუწოდა. ალ-ქაიდა anywhere is a concern for us.
ნებისმიერ ადგილას ალ-კაიდას ყოფნა ჩვენ შეშფოთებას იწვევს. დაზვერვის მონაცემებით შევიტყვეთ, რომ ტერორისტული ორგანიზაცია სირიაშია. მაგრამ გულწრფელად რომ გითხრათ, არ გვაქვს დაზვერვის მონაცემები მათი საქმიანობის შესახებ. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გავიგოთ, თუ რა გავლენას ახდენს ალ-კაიდა სირიაზე. ლონდონში მედიის ეთიკის დარღვევის საკითხზე ლორდ ლევესონის სასამართლო მოსმენები განახლდა. საგამოძიებო კომისია რუპერტ მერდოკის მედია იმპერიასა და ბრიტანეთის მთავრობასთან კავშირებს იძიებს. კომისიას ჩვენება დღეს ყოფილმა რედაქტორებმა მისცეს. სასამართლო მოსმენებზე საზოგადოებისთვის საინტერესო რამდენიმე დეტალი გახმაურთა. ლორდ ლევესონის საგამოძიებო კომისიამ დღევანდელ მოსმენაზე რუპერტ მერდოკის კუთვნილი გაზეთის News of the World-ის ყოფილი მთავარი რედაქტორი და Media Holding News Corp-ის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი რებეკა ბრუქსი დაკითხა. შეკითხვები ძირითადად პრემიერ-მინისტრ დევიდ კამერონსა და მაღალჩინოსნებთან მის პირად კავშირებს ეხებოდა. რებეკა ბრუქსმა აღიარა, რომ სატელეფონო მოსმენების სკანდალის გამო სამსახურიდან წასვლის შემდეგ პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის სხვა წევრებისგან გამამხნევებელ შეტყობინებებს იღებდა. თუმცა უარყო პრესაში გავრცელებული ინფორმაცია პრემიერ-მინისტრთან ხშირი მიმოწერის შესახებ. კომისია ტონი ბლერთან მისი კავშირებითაც დაინტერესდა. ჰქონდათ თუ არა პირადი კონტაქტი ყოფილ პრემიერ-მინისტრ ტონი ბლერთან? კონტაქტი უფრო გახშირდა მას შემდეგ, რაც გაზეთ სანის რედაქტორი გახდი, მაგრამ ეს ზოგადად სხვა პოლიტიკოსებსაც ეხება. პირადად ტონი ბლერს 1995 წელს შევხვდი, მას შემდეგ კი ლეიბორისტები ხელისუფლებაში 10 წლის განმავლობაში იყვნენ. რუპერტ მერდოკის მედია იმპერიასთან დევიდ კამერონის კავშირზე დღეს News of the World-ის ყოფილმა რედაქტორმა ენდი კულსონმაც ისაუბრა. დევიდ კამერონს ესაძლევდა იმის საშუალებას, რომ თავი და პარტია უკეთესად წარმოეჩინა. ენდი კულსონი რედაქტორის თანამდებობიდან წასვლის შემდეგ 6 თვეში კამერონის კონსერვატიული პარტიის პრეს სპიკერად დაინიშნა და როგორც დღეს კომისიას განუცხადა, საიდუმლო ინფორმაციებზე ხელი მიუწვდებოდა. რომში საზოგადოებრივი ტრანსპორტი პარალიზებულია, ავტობუსები, მეტრო და ტრამვაი დილიდან შეზღუდული გრაფიკით მუშაობს. მიზეზი საზოგადოებრივი ტრანსპორტის თანამშრომლების 24 საათიანი გაფიცვა. ისინი მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას აპროტესტებენ, რომელიც ეკონომიკური რეფორმების გატარებას ითვალისწინებს. გაფიცვამ დედაქალაქის მაცხოვრებლების გარდა დისკომფორტი ქალაქში ჩასულ ტურისტებსაც შეუქმნა. ამ დროს იტალიაში ტურისტული სეზონის პიკია. 15 წლიანი პაუზის შემდეგ უკრაინის ფლოტის ერთ-ერთი წყალქვეშა ნავის ზღვაში ჩაუშვეს. სევასტოპოლის პორტის დატოვების შემდეგ წყალქვეშა ხომალდი ზაპოროჟიე პირველ ტესტირებას გადის. ბუქსირის საშუალებით წყალქვეშა ნავი ღია ზღვაში შემოწმების მიზნით გაიყვანეს. ხომალდის საბრძოლო მზადყოფნაში მოსაყვანად თითოეული დეტალი მკაცრად მოწმდება. Так, Черноморский флот. ჩვენ შევამოწმეთ ხომალდის ნავიგაცია, რაკეტის გამშვების სისტემები, ტორპედო და ნაღმები, ასევე წყალქვეშა ნავის ელექტრომექანიკური ნაწილები. ელექტროდიზელი წყალქვეშა ნავი 1970 წელს აიგო. ცივი ომის პერიოდში ხომალდი შეერთებულ შტატებთან ახლოს ატლანტის ოკეანის აკვატორიასა და კუბის ტერიტორიულ წყლებში პატრულირებდა. 1997 წელს წყალქვეშა ნავი ძრავა მწყობრიდან გამოვიდა და მას შემდეგ სევასტოპოლის პორტში იდგა. ხომალდის კორპუსის შემოწმების შემდეგ ექსპერტებმა აწრიანი გარანტია მოგცეს. ეს ჩვენ ოპერაციების ჩატარების შესაძლებლობას გვაძლევს. წყალქვეშა ნავის შეკეთება 7.5 მილიონი დოლარი დაგვიჭდა. სარემონტო სამუშაოები 10 წელი გაგრძელდა. ელექტროდიზელი წყალქვეშა ნავი რადარისთვის ძნელად შესამჩნევია და თითქმის უხმაუროდ მოძრაობს. უკრაინის ფლოტის გარდა შავ ზღვაში წყალქვეშა ნავები ბულგარეთს, რუმინეთსა და რუსეთს ყავს. ეგვიპტის ისტორიაში პირველად საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის ტელედებატები გაიმართა. ერთმანეთს არაბთა ლიგის ყოფილი თავმჯდომარე ამრ მუსა და ეგვიპტის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი აბდულ მონერი დაუპირისპირდნენ. დებატები ცხარე კამეჩში გადაიზარდა. კანდიდატთა დაპირისპირება მხოლოდ ორი სატელიტური არხით გადაიცა. პრეზიდენტობისათვის ეგვიპტეში 13 კანდიდატი იბრძვის. არჩევნები 23 მაისს გაიმართება. ამერიკელმა არქეოლოგებმა გვატემალაში მაიას ტომის უძველეს ასტრონომიულ კალენდარს მიაგნეს, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ კაცობრიობა კიდევ 7000 წელს იარსებებს. მე-9 საუკუნით დათარიღებული კალენდარი არქეოლოგებმა მაიას უძველეს ნასახლარის კედელში ფრესკის სახით აღმოაჩინეს. მასში აღწერილია ვარსკვლავების განლაგება და ბრუნვა, ასევე მზისა და მთვარის ციკლები. აღმოჩენა 2012 წლის ბოლოს სამყაროს დასასრულის შესახებ არსებულ თეორიას თავდაყირა აყენებს. თერთმეტი მაისი მიხეილ თუმანიშვილის გარდაცვალების დღეა. 16 წლის შემდეგ დიდუბის პანთეონში რეჟისორის საფლავზე მისი ახლობლები შეიკრიბნენ და საქართველოს სახალხო არტისტი გაიხსენეს. მაესტროს პატივსაცემად დღეს თუმანიშვილის სახელობის თეატრის მთელმა დასმა რეჟისორის უბერებელი სპექტაკლი „ჩვენი პატარა ქალაქი“ გააცოცხლა.
Михаил Туманишвилис გარდაცვალებიდან 16 წელი გავიდა. Მის ოთახში კი ყველა ნივთი ისევ ხელშეუხებელია. Ай, როგორც ჰქონდა მამას ოთახი, აი ესე არის დატოვებული. ხო და აი აქ არის მაგალითად მისი ხელით დაწერილი რა სპექტაკლების დადგმა უნდოდა. მიხეილ თუმანიშვილი სიცოცხლის ბოლო წლებში ჩეხოვის ალუბლის ბაღის დადგმისთვის ემზადებოდა, თუმცა ეს სპექტაკლი დიდ რეჟისორს აუხთენელ ოცნებად დარჩა. სამი აქტი შექმნა და მეოთხის დასრულება ვეღარ მოასწრო. მახსოვს ამბობდნენ მსახიობები მგონი ზურა წყიფში, ჩვენ როგორ დავამთავრეთ ისო ბოლო წუთაზე რაღაც მოიქნევდა თავის ჯადოსნურ ჯოხს და ბოლო წუთას რაღაცა შეცვლიდაო. ჩვენ ხო მაგას ვერ ვიზამთო. ეს იყო ფანატიკოსი, ეს იყო გენიალური პედაგოგი, რეჟისორი, რომელსაც შეეძლო აეზარდა, გაეზარდა ხალხი. მიხეილ თუმანიშვილი 1921 წლის 6 თებერვალს დაიბადა. 18 წლის ასაკში წითელი არმიის რიგებში გაიწვიეს. ის მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა, მძიმე დაიჭრა და 1954 წელს სამშობლოში დაბრუნდა. სწორედ ამის შემდეგ დაიწყო შემოქმედებითი საქმიანობა. ერთი გამორჩეული დღე ქონდა, ეხა ამას წინათ საუბრობდით, ზუსტად 9 მაისი, როცა შეეძლო ის არ მოსულიყო თეატრში. და თავის მეგობრებთან ერთად იყო ხოლმე ამ 9 მაისს და იყო ძალიან ამაყი. ტრადიციულად რეჟისორის დაბადებისა და გარდაცვალების დღეს თუმანიშვილის მეგობრები და ნათესაობის სასაფლაოზე იკრიბებიან. გაზარდა უამრავი მსახიობი, რომლებიც ფაქტიურად დღესაც და მანამდენაც, რაი ვინც კი ბრწყინავდა დღევანდელი ქართული თეატრი, წამყვანი რეჟისორები, მსახიობები, სწორედ ბატონი მიხეილ თუმანიშვილის აღზრდილები არიან. თუმანიშვილთან დაკავშირებულ დღეებს კიდევ ერთი ტრადიცია აქვს. დღეს თუმანიშვილის თეატრის სცენაზე ჩვენი პატარა ქალაქი გაცოცხლდა. 20 წლის შემდეგ სამშობლოში, დღეს ქარვასლაში, რუსეთში მოღვაწე მხატვრის ომარ ჩხაიძის პერსონალური გამოფენა სინათლის ტრანსფორმაცია გაიხსნა. აბსტრაქციებით, პორტრეტებით და ნატურმორტებით აწყობილი ექსპოზიცია მხატვრის მიერ სხვადასხვა დროს შესრულებული თითქმის ყველა სერიას აერთიანებს. დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს იხილოს ომარ ჩხაიძის განსხვავებულ ჟანრში შესრულებული 50 ფერწერული ტილო. გამოფენა ერთდღიანია და ხვალ დაიხურება. ეს ახალი ნამუშევრები, რომლებიც არის, მინდოდა რომ ქართულ სივრცეში გამომეფინა, ჯერ სხვაგან არ გამომფინე. გამოფინა შემდეგ იქნება პარიზში, ლონდონში და ტოკიოში უნდა იყოს. აი ნახოთ როგორი გაგრძელება ექნება. თითქოს უსაზღვროა და თითქოს არაფრით არ არის შეზღუდული. ამავე დროს თქვენ ხედავთ როგორი მინიმალისტური არის და როგორ ახერხებს ის, აი რამდენიმე შტრიხით, ძალიან ისეთი აი მოზომელი პალიტრით. კლას რაღაც თავისი მთავარი სათქმელი. არსებობს გამოფენების ძალიან იშვიათი და ცოტა რაოდენობა, რომელიც ამდენად სასიამოვნო ემოციას იწვევს ყველა სოციალური ფენის დამთვალიერებელში და იცით რატომ? ეს ერთგვარი მისტიციზმის და ამავე დროს რაღაცა პოზიტიური განწყობის ნაზავია. მარჯანიშვილის თეატრი წლის ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენისთვის ემზადება. დასი შექსპირის ფესტივალზე ლევან წულაძის სპექტაკლით წარსდგება. გლობუსის სცენაზე შექსპირის 37 პიესას 37 ქვეყანა მშობლიურ ენაზე დადგამს. 6 კვირის განმავლობაში ლონდონს 600-ზე მეტი მსახიობი ეწვევა. ფესტივალი საუკუნის პროექტადა აღიარებული. წლის ყველაზე მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენისთვის მარჯანიშვილის თეატრში განსაკუთრებული მზადება. 37 ქვეყანას შორის ქართული შექსპირიც მოხდა. ქართველი მსახიობები ლონდონში წარადგენენ სპექტაკლს, როგორც გენებოთ. რეჟისორ ლევან წულაძის ნამუშევარი ამ პიესის ქართულად დადგმის პირველი მცდელობაა. უცნაურობა და საინტერესო არის ის, არ არის შუქი, არ არის ტექნიკა, არის ზუსტად ის პირობები, რომელშიც იყო ბატონი უილიამი და მისი თანამედროვენი. სპექტაკლში მარჯანიშვილის თეატრის წამყვანი მსახიობები ითამაშებენ. ეს არის ამბავი ტყეში მიმოფანტული წმინდანების, შეყვარებულების, გარეული მხეცებისა და თამამი ქალწულების შესახებ. მე ვთამაშობ როზალინდას, რომელიც არის ქალი. მაგრამ შუაში, ანუ სპექტაკლის შუა ნაწილში გადავიცვამ კაცად. დავიხატავ უბაშებს, დავიხურავ პარიკს და გამოვეწყობი შესაბამისად და დანარჩენი სპექტაკლის ბოლომდე აი ესე მოგევლინებით და მე ბოლოს ვიხდი პარიკს და გამოვდივარ საქორწინო კავაში. მე ასე ვთქვათ, ეს მომყოლი ვარ ამ პერსონაჟის, სადაც მინდის ყველგან დავყვები ესე თანამგზავრივით და ნუ ანუ ისეთი ჭკუამხიარული პერსონაჟია. აქ აღმოაჩენთ ჰამლეტის ორეულს, ზაფხულის ღამის სიზმრის მელანქოლიურ გმირებსა და პროსპეროს მსგავს იდუმალ არსებებს. სპექტაკლის ბოლო კეთილია და წარმოდგენის დასასრულს ყველა გმირი წყვილდება. რაღაცნაირი სხვანაირი ღელვაა, რა თქმა უნდა, წინასაპრემიერო ღელვა
ყველა მსახიობმა იცის რა არის. ეხლა კიდე ამღელვას პლუსის და იმათ რომ ამხელა თეატრში და ამხელა ნიშნულობის თეატრში მიდის საქართველოს ერთ-ერთი თეატრი. მოლოდინი, არ ვიცი როგორია, პასუხისმგებლობა არის ძალიან დიდი და ძალიან დიდი სიხარულია, იმიტომ რომ ისე შეიძლება იცხოვრო, რომ არ მოგიწიოს ამ სცენაზე. ამ ლეგენდარულ სცენაზე თამაში. ლონდონის თეატრალური ზეიმი უკვე თვეზე მეტია გრძელდება და ივნისში დასრულდება. მსოფლიოს მულტიკულტურული ქალაქი ქართულ მსახიობებს 18 და 19 მაისს უმასპინძლებს. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო გოგი ახალკაცი დღეს ეთერში სამწუხაროდ ისევ ვერ იქნება, მას მაღალი სიცხე აქვს, ამიტომ ახალკაცის მატრიცა დღეს განსხვავებული ფორმატით ძველი ჩანაწერებით გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ს, ნართი ალაზაშვილთან ერთად მეორე შაბათამდე გემშვიდობით ნახვამდის.